რა არის კაბალა? განმარტოთ კაბალა. დღეს საზოგადოებამ და მსოფლიო საზოგადოებრიობამ იცის ერთი კაბალა, ებრაული კაბალა. და იცნობს და 60 ქვეყანაშია მისი ფილიალები და ამ შემდეგ და თანამედროვე პოლიტიკასაც კი უკავშირდებიან გლობალიზაციის იდეოლოგიურ საფუძვლებს ქნითო და ყოველ შემთხვევაში ისინი თვლიან რომ აი ეკოლოგიური პრობლემები მათ წამოწიენ, რომ ის კლუბი მათთან იყო დაკავშირებული, რომელმაც მწვანეთა მოძრაობა დაიწყო და ამ შემდეგ რა. მოკლედ ეს სერიოზული საზოგადოება, რომელიც სერიოზულ შედეგებს დებს და განკარგავს და გარკვეულად მართავს პოლიტიკურ პროცესებს სოფლიოში. ამ დროს ქართული კაბალა შესახებ არავინ არაფერი არ იცოდა, სანამ გემატრია არ აღმოაჩინეთ. ებრაელები ცოტა სხვანაირად განმარტავენ კაბალასაც, თუმცა ამბობენ, რომ ეს ცოდნა მათ მე-6 საუკუნეში ქალდეაში მიიღეს. ქალდეაში მივიღეთო და ამის მერეო ჩვენ ეს თვითონ წერენ ამას, ხო? კი, თვითონ მე აღიარებენ და ვინც იქ სხვადასხვა მიმდინარეობებია, რა თქმა უნდა, მაგრამ ვინც კი ოდნავ ღირებული და ნორმალური მეცნიერია, მათ შორის კაბალისტიკის საერთაშორისო აკადემიის პრეზიდენტი მიხაილ ლაიტმანი წერს პირდაპირ, რომ ეს ცოდნა ებრაელებმა მიიღეს ქალდეაში ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნეში. ამ საუკუნეს ქალდეური საუკუნე ქვია საერთოდ. მე-6 საუკუნეს? კი, მე-6 საუკუნეს, იმიტომ რომ ეს ის პერიოდია ნაბუქოდონოსორის დროს. ხო, გადასახლების. კი, კი, გადასახლების დროსაც ცოდნის გადაცემა ხდება და კალენდარიც მაშინ გადაეცემა და ასე შემდეგ. ის რომ ჩვენ ოდნა მოწდეთ კაბალას და დავაზუსტოთ, ის რომ ქართული ამბანის მიხედვით სიტყვა ელი, მათი ებრაელების ღმერთი ელი, კალენდარია, ნიშნავს იმას, რომ ჯერ კალენდარი შეიქმნა, მერე გახდა იგი ღმერთის სახელი და მერე გადაიტანეს იგი კოლხეთიდან. კალენდარი როგორ არის, გაგახსენეთ? ელი კალენდარი როგორ არის? ლ მე-12 ასოა. დიახ. 12 რიგითი სათვალავი აქვს და 30 რიცხვი მნიშვნელობა. 12 - 30 იძლევა 360. ლ იძლევა, ესე იგი 360. მას 365 რომ მივიღოთ, მე-5 ასო უნდა დავუმატოთ ქართული ამბანის. ეს არის ე. დავუმატებთ ეს და გამოდის 360. ანუ კალენდარი. კალენდარი. ეს ორი მხოლოდ ორი ამბანით არის კალენდარი. ეს არის ქართული და ფინიკიური ამბანებით კალენდარი. ძველი სემიტური, ხო? ძველი სემიტური. მაგრამ ფინიკიელები ამას არ შექმნიდნენ მზის კალენდარს, იმიტომ რომ თვითონ ებრაელები არიან და მთვარის დაყვანისმცემლები და მთვარის კალენდარს შექმნიდნენ. ამდენად ეს იბერიელების შექმნილი კალენდარია. ეხლა თუ ეს კალენდარია, რაც შორს გადაიტანებენ ებრაელი მეცნიერები ღმერთი ელის გამოჩენას მათთან, მით შორს გადადის ჩვენი ამბანი. მით და საერთოდ ფინიკიური ამბანის გამოჩენა უკავშირდება წარწერებს, რომელიც ღმერთი ელია მოხსენიებული. აი გამოჩდა ღმერთი ელი და ასე შემდეგ. სულ ყველა ეს არის დაახლოებით მე-8 საუკუნეს, ყველა წარწერა ელ ღმერთის გამოჩენას უკავშირდება. ამ დროს ჩვენ უკვე გვაქვს კალენდარი, ჩვენ უკვე გვაქვს ამბანი, ისე ვერ შექმნით სიტყვას ელს. ამდენად, რაც უფრო შორს გადაიტანს ებრაელი მეცნიერები მისი წარმოშობის თარიღს, მით უკეთესი ჩვენთვის, უფრო და უფრო შორს გადადის ქართული ამბანის წარმოშობა. იმიტომ რომ არსებობს ერთი მიმართულება, რომელიც ამბობს, რომ ღმერთი ელი ებრაელებში გამოჩნდა ძველი წელთაღრიცხვის 3760 წელს. მანამდე არ იყო? ხო, მანამდე არ იყო და აქედან დაიწყო ებრაელმა ხალხმა არსებობა. ესე იგი 3760 წელს გამოდის, რომ ქართული ამბანური სისტემა შექმნილია, მაგრამ შეიძლება ეს გადაჭარბებაა და ნუ გავყვებით ამ მტკიცებას. მოკლედ, დაუბრუნდეთ კაბალას. კაბალა არის ქართულ სინამდვილეში, ებრაული განმარტებით კაბალა არის ბედისწერის შეცვლის შესახებ მეცნიერება. აა, ხო, კი. ვიღაცას დაჭირდა ბედისწერის შეცვლა.
ის რაც ბიბლიურად ბედისწერა. მოკლედ ყველაზე კარგი განმარტება მიხაილ ლაიტმანს ეკუთვნის ასევე, რომელიც ამბობს, რომ ეს არის ცხოვრების წესი. ებრაული ცხოვრების წესი. კაბალა. კაბალა. ქართულ სინამდვილეში რა არის კაბალა? ქართულ სინამდვილეში კაბალა არის მზის და მთვარის თაყვანისცემა. სულის მარადიულობის მოძღვრება, ცხოვრების წესი და ტრადიციები გადასული რელიგიაში. ესა კაბალა გარდა ამისა მოიცავს მისი დაფარვის მეთოდებს. ის რაც ჩვენ ცოდნას, აი რაც ჩვენ თქვით რომ ჰემატრია, ნოტარიკონი, თემურა დაფარვის მეთოდებია, ყველას ერთად კაბალა ქვია. დაფარვის მეთოდებიც არის, მაგრამ ძირითადი ის ინფორმაცია, რომელიც მასშია მოცემული. ეხლა სანამ როგორ მივედით ამ გაშიფრამდე, სანამ ამას გეტყოდეთ, თქვათ, როდის გამოჩნდა სიტყვა კაბალა ებრაელებში? იგი გამოჩნდა მეორე საუკუნეში ახალი წელთაღრიცხვის. იქამდე კაბალა სიტყვა მათ არ იციან. ეხლა ჩვენ ცოტა ხანში ვნახავთ, რომ ქართველებმა სიტყვა კაბალა მინიმუმ ძველი წელთაღრიცხვის 1500 წელს ვიცით. მაგრამ ეხლა ეს ის კაბალა. ხოლო სხვადასხვა რამეა. არა, ეს ის კაბალა, რომელიც მათ მიიღეს, მერე განავითარეს და მერე ჩვენთან ქრისტიანობა რომ შემოვიდა, ჩვენ ეს კაბალა დაგვავიწყეს რაღაც ძალებმა და ჩვენ ქრისტიანები გავხდით და სხვა რელიგია მივიღეთ და ნათობთა თაყვანისცემა დავივიწყეთ. ესა მზის და მთვარის ნათობთა თაყვანისცემის რელიგიაზე დაფუძნებული იდეოლოგია ფაქტობრივად. და ეხლა სვანეთში შემონახულია კაბალას უძველესი ფორმა, ლკაბ, რომელიც ნიშნავს დაფარვა. მერე აქედან წარმოიშვება უფრო გვიანდელი ფორმა, ჩვენსკენ ფორმა კაბა, დაფარვა, საფარველი. და მერე ამას მოსდევს ლა, დაემატება ლა და რატომ დაემატება ეს ცალკია და მერე კაბალა ხი, თავსაბურავი და ამ შემდეგ ეს ყველაფერი ერთმანეთზე აწყობილია. ეხლა პირველი ის გავარკვიოთ. რატომ არის მზის და მთვარის თაყვანისცემა? ბაბილონში, ბაბილონ თიხის ფირფიტებზე ორი რიცხვია განსაკუთრებულად გამოყოფილი. ერთი არის 28, მეორე არის 45. ორივე განსაკუთრებული რიცხვია მართლაც მათემატიკურად. 28 მთვარის დღეთა რაოდენობა თვეში 28 დღეა, 4 ფაზა გვაქვს, ხილული მთვარე 28 დღიანია, ხოლო 45 მზესთანაა დაკავშირებული და წყინვალე თვისებები აქვს. პირველი 10 რიცხვის ჯამია, საინტერესო. პირველი 5 რიცხვის კვადრატების ჯამია და ამ შემდეგ 28 კიდე სრულყოფილი რიცხვია, სრულყოფილი რიცხვის განმარტებაც არსებობს მათემატიკაში, მისი გამყოფების ჯამი თვითონ ამ 28-ს ტოლია. მოკლედ ეს ორი რიცხვი განსაკუთრებულად არის აღნიშნული. ბაბილონურ თიხის პირპიტაზე. სიტყვა კაბალას ხემატრია. რიგით სათოლავში 28, რიგით რიცხვნიშნულებში 45. ორივე ეს რიცხვია. ქართულში მზეს ხემატრია 28 და 45. თვარის ხემატრია 28 და 45. ორივე როგორ? რიგით სათოლავში. 28-ს იძლევა იმაში? ხო. ხო, აი მაგალით გავთვალოთ. რადგან თქვენ ეჭვში გეპარათ. არა, უფრო კარგად რო გავიგო. ხო, აი თქვათ კაბალა. კუ 1-ია, ა 11-ია, ა 1, ბ 2, ა 1, ლ 12, ა 1. შეკრიბავთ ამას და მივიღებთ 28-ს. 28-ს. კუ 20-ია, რიცხვნიშნულში ა 1, ბ 2, ა 1, ლ 30 და ა 1. შეკრიბავთ და მივიღებთ 45-ს. მოგლეთ მზე, თვარე და კაბალა ერთ და იგივე რიცხვებს იძლევა. ეს ნიშნავს, რომ
ესენი ერთმანეთთან უმჭიდრო ეს კავშირშია და ეთითქმის ერთად შექმნილი სიტყვები გახლავთ. ახლა უფრო შორს წავიდეთ და თქვათ, რომ როგორ იქნებოდა კაბალა. სიტყვა. ქართულ სინამდვილეში შუმერებს საერთოდ 21 გაღმერთებული ჰქონდათ 21 რიცხვი. და 21 ღმერთი ყავდათ. მთავარი ღმერთი მათში 21 იყო. 21 როგორ ჩაიწერება ქართულად? ორნაირად ჩაიწერება. ერთი 20 უნდა აიღო. 20 არის ქართული ასო-ნიშანი ყ და ერთი ა კ. მეორე პოზიციურად 2 და 1. მეორეა ო ბ და ერთია ა ბა. თურმე კაი რიცხულად იგივეა რაც ბა. ეხლა უყურეთ კა ქართულ სინამდვილეში დაკავშირებული არის მარადიულ სულთან, რომელიც ერთია. ეგვიპტეში ეს არ არის? ეგვიპტეში ესია, მაგრამ იქ შეგრუნებული ეგ ბა არის და კა სხვა არის. შეუტრიალეს იგი. ხო. და ქართულ სინამდვილეში ზუსტად ესია. და კა არის მაგალითად სვანეთში რო დაასხამენ ბეტონს იმაზე საფლავზე, რო გამოყოფენ საფლავს, მას კა ქვია. და ფაქტობრივად რო მოაპირკეთებენ, ამას ქვია კა. კა ერთია. ამიტომ კა ცალია, ერთი ცალია. ბა იმდენია, რამდენიც ადამიანია. ამიტომ როიბადება ადამიანი თვალის შავს, როახელს თვალს და ხედავს სამყაროს, თვალის შავს ქვია ბა ქართულში. ბა. ამიტომ პატარას ქვია ბაია. პატარა. ბაია. და ბაიობა დღესასწაულის სამეგრელოში აღინიშნება. ეს ბზობას უკავშირდება, ახალშობას უკავშირდება. საერთოდ სიტყვა, რადგან ამან მოიტანა, ვიტყვი რომ სიტყვა ბზა როგორ არის შექმნილი. ბ 2-ა, ზ 7, ა 1. 2 7 1 271. 271 დღეს შირდება რეალობაში ადამიანის შობას. ჩასახვიდან შობამდე 271. საშუალოდ. საშუალოდ. 271 დღეა. მოკლედ, ამიტომ ბზა, ბზობა დღეს ის ბაიობა რაც იყო სამეგრელოში, დღეს ბზობა. ბზობა აღინიშნება მასში. მოკლედ, ეხლა თუ კა ერთია, მაშინ კა უნდა ყოფილიყო მარადიული სული და ბა იმდენია, რამდენიც ვართ. ამიტომ ლა წრის ნიშანია ქართულში. ამიტომ არის ლა მარია, ლა წრის ნიშანია. ლ 30-ა, ა 1, 31 პირიცხვი, ფაქტობრივად ისევ პირიცხვი, ქართული ამბანის წილი. ამიტომ კადან ხდება გამოყოფა სულის და ჩამოდის ბაში ხორციელ სამყაროში წრის ნიშნით და როცა ადამიანი გარდაიცვება, ბადან ხდება გამოყოფა და ბრუნდება უკან. უკან ბრუნდება. სულის მარადიულობის მოძღვრება გახლავთ. კაბა რეალურად არის 21. ის 20-ის და 1-ის ნამატია. ხოლო ბა პოზიციურია, 2 და 1-ია, რომელიც სინამდვილეში 2-ია, ასახვაა მხოლოდ. რეალური სული გაცილებით მეტია ვიდრე ის, რაც ჩვენ გვაქვს. ჩვენ ხო იმის აჩრდილია. აჩრდილი ვარ. დიახ. სწორედ ამიტომ და ეხლა თუ ძალიან არ მოგაბეზრეთ თავი, ვიტყვი რომ ძალიან საინტერესოა და უჩვეულო ძალიან. ხო, ვიტყვი რომ კაბალა ფარული რიცხვი. ფარული რიცხვი განგარიშება ასე. თქო მე11-დან 11-მდე ყველა რიცხვის ჯამი. ა 1, ბ 2, 1 და 2 და ასე შემდეგ. რომ არის 150. ეს 150 რომელი 11-მდე. ხო. პირველი 10? არა, 11-ის ჩათვლით. პირველი 11-ის რიცხვის ჩათვლით არის 66. ა 1-ია. ბ 1 და 2-ის ჯამი 3, კიდე ა 1, ლ
თორმეტია, ერთიდან თორმეტამდე ყველა რიცხვის ჯამი 78-ია და ერთი. რო შეკრიბავთ, მიიღებთ 150. რა არის ეს 150? 51-ის და 99-ის ჯამი. ღმერთის კაცებრივი და ღვთაებრივი ბუნების რიცხვების ჯამი. ამიტომაც ქვია კაბალას უფლის სახლი და უფლის სამყოფელი. უფლის სახლია. კაცებრივი და ღვთაებრივი ბუნება. ესე იგი, ციფრებმა ყველაფერი იციან. ციფრებმა ყველაფერი დაალაგეს. ციფრებმა დაალაგეს ჩვენი მეტყველება. კი ბატონო. კი ბატონო და ჩვენი აზროვნებაც? დიახ, ამიტომაც ამბობს ნიკო მარი, რომ ქართული ყველაზე სრულყოფილი ენაა. იმიტომ რომ მისი შექმნის დროს დამახინჯებული ვარიანტი კი არა, რიცხული სტრუქტურა გამოიყენებოდა პირდაპირ. და ჩვენ ამაზე გადავალთ ახლა. თუ გვექნათ რომ ესე იგი რიცხვებმა შექმნეს ენა? კი ბატონო, ჯერ რიცხვები შეიქმნა და დაალაგა. და რიცხვები მერე გამო. მერე კოგნიტები შეიქმნა, მარცვლები ფაქტობრივად და მერე გაერთიანებით მივიღეთ. აი ეს როგორც კა ბა გაერთიანდა. ეს ვიღაცა დაშდა და ეს გააკეთა. ეს ვიღაცა იყო გამჩენი. შემქმნელი. ასე შორს ვერ წავალ, მაგრამ ალბათ ესე. ნუ იმის წარმახი იქნება. საოცარი ხალხი, რომელმაც ასეთი დონის გათვლები აწარმოა. მოკლედ, მე არ ვიცი, რა ქვია ამას, ვერ გეტყვით. მოკლედ, სულის მარადიულობის მოძღვრება კაბალა. ტრადიციაში როგორ არის კიდევ უამრავი მაგალითია. მოკლედ, ქართულ სინამდვილეში ყველაზე ვარყოფითი სიტყვა იყო უკუნეთი. ხო, რაღაცა საშინელება. საშინელება, წყვარამი. წყვარამი, ხო, ხო. მას მისი რიცხვი არის 777. 37-იანი. 37-იანი. რატომ 37? 7-იანი კარგია, მთვარესთან არის. 77-ის კარგია, მაგრამ 37-იანი ცუდია. 7-იანი ადამიანთან არის, ხორციელთან არის დაკავშირებული. 59, 7-ჯერ 7 მატერიალურ სამყაროში ყველაზე მაღალი რიცხვია. მაგრამ 37-იანი არ შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ ადამიანს არ შეუძლია ღმერთამდე ამაღლდეს. აი მოკვდავს იმ მრევლს, არ შეუძლია ღმერთამდე ამაღლდეს. შეიძლება ადამიან ღმერთი არსებობდეს, მაგრამ იგი დაბადებით უნდა იყოს ადამიანი. ხო, ზემოდან უნდა იყოს. ხო, შენ ვერ ახვალი. კი ბატონო, ამიტომ 777 უკუნეთის რიცხვია. ამიტომ ჩვენი ეკლესია ამბობს უკუნითი უკუნისამდე და ვერ ხვდება რომ რიგით სათვალავში 98 არის და უკუნისი 99 და 777-ის გარდაქმნა 99-ში. ეს არ იცის, მაგრამ ეს იდეომა შემონახული აქვს. მაგრამ იცის რომ რაღაცა არის ამაში. ამაში ხო, ამიტომ ამბობს უკუნითი უკუნისამდე. ახლა უკუნეთის იმაში ქართულ კაბალაში განწმენდა ხდებოდა წყლით. და წყლით განწმენდის დროს განბანაქვიოდა მას. მისი რიცხვი არის 222. თუ უკუნეთს წყლით განბანთ დაუმატებთ 222-ს, მივიღებთ 999. ესე იგი წყლით განბანა შესაძლებელია. და მეორე. ნათლობა. კი ბატონო. და მეორე, კიდე შეიძლება ვარდით. ვარდფენობაით, ვარდის მოფენით შეიძლება იგივე მივაღწიოთ, იმიტომ რომ ვარდფენობის რიცხვით 222-ია და ჯამში ისევ 999 გვაზით. ამიტომ იყო ჩვენმა ეკლესიამ არიცოდა რა თქმა უნდა არსი, მაგრამ როცა ერთ-ერთი მღვდელმთავარი ჩამოვიდა და მიღება მოუწყეს და აღავლინა აქ ლოცვა ჩვენს სპორტის სასახლეში, მას რომ მიყვებოდნენ წინ გოგოები დახვდნენ, რომელიც ვარც უფენდნენ. რომის პაპს გულის. დიახ, დიახ. რომის პაპს არ მიდოდა მეთქვა. ნუ მე ვიტყვი. კი ბატონო, რომის პაპს და მერე დაიწერა გაზეთებში ვარდის ყვავილებს დაფენა, რა იყო ეს, როგორ შეიძლება. ჩვენმა ეკლესიამ არიცოდა რა გააკეთა, მაგრამ იცოდა ტრადიციაში რომ ეს უნდა გაეკეთებია. უწმინდურის განწმენდა ასე ხდება, ან განბანით, ან ვარდის დაფენით. არიცოდა ჩვენმა ეკლესიამ ესა? თუ იცოდა და არ ამბობდა.
მე ვერ გეტყვით რომ არ ეტყობა ცოდნას მაგრამ იმიტომ რომ უმის ჟამისოდ ვინც გახსნას არის მეფეთან კვლელიო ვეფხისტყაოსანში წერია როგორ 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 უმის ჟამისოდ ვინც გახსნას არის მეფეთან კვლელიო უმის ჟამისოდ ესე იგი ჟამზე ადრე ვინც გახსნი ო მეფე მოგვდებიანო და არაფრით არ შეიძლება გახსნაო ვეფხისტყაოსანში წერია და ჩვენ ამაზე თუ გვექნა გადაცემა ვეფხისტყაოსანზე ვისაუბრებთ ძალიან საინტერესოა ძალიან და თქვენ გაქვთ მეგობრებო ბატონ ალეკო ცინცაძეს აქვს შესანიშნავი წიგნი ვეფხისტყაოსნის ჰემატრია სადაც ვეფხისტყაოსანი ყველას გვიყვარს მაგრამ ნაკლებად ვიცით არაჩვეულებრივად აქვს გაშიფრული მთელი რიგი ასე ვთქვათ მომენტები ვეფხისტყაოსნისა არ მინდა გავასწრო ამ მოვლენას და ერთი გადაცემა მინდა მიუძღნო უზნა ამას თუ ეყოფა კიდე ერთი გადაცემა ჩვენ გვაქვს ორი თემა და იმის მიხედვით თქვენ რომელს აირჩევთ ისე გავაგზელოთ ძალიან რომ ბევრი არ გამომივიდეს გამოგივიდეთ ბევრი არა უშავს არსად გვეჩქარება ყველა ვზივართ ახლა კორონავირუსის ასე ტყვეები ვარ და სხვა ჩვენს აქაც ძალიან საინტერესო მომენტია კორონავირუსთან დაკავშირებით, არა კორონამზე და ჯაჯი. დიახ, იქნება ეს გითხრათ ეს თემა ბარემის. ეს წესი და კანონი თამაში ამ სიტყვაში COVID-19 არაფერი განსაკუთრებული არ უნდა იყოს. რატომ უნდა იყოს, როცა ვიცით რომ აბრევიატურაა ფაქტობრივად შეერთება. შექმნილი სიტყვა. შექმნილი სიტყვა. მაგრამ ყველა სიტყვა შექმნილია, ბოლომდე. ხო, მაგრამ ველი რომელშიც იგი იქნება თვითონ გავლენას ახდენს და რაღაც ინფორმაცია მიეწოდება, ეთყობა და მისტიციზმის ელემენტებს ვერ გამოვრიცხავთ. COVID-ის ჰემატრია არის 47 მზის გადახრის კუთხე, რომელიც ქართულად ჩაიწერება ასე მზ. COVID არის მზ. მზ. პირდაპირ არის მზ. ხოლო რიცხვ ნიშნულობებში იგი არის 100 ბორჯღალის რიცხვი. ერთი მხრივ ზე და მეორე მხრივ მისი სიმბოლო ბორჯღალი. ბორჯღალი. რა შეიძლება 19-ს? 19 არის ქართულ ამბანურ სისტემაში რაე? მზის ადგილი ქართულ ამბანში. ერთ-ერთი ადგილი რა, რაე და მისი სახელი. და 19 გასაიდუმლოებული იყო. ვერც ერთი ამბანური სისტემა ვერ იმეორებს ქართულს ამ 19-ის დაფარვის გამო. აი რომ მოინდომოს თქვათ ბერძენმა მისი ამბანური სისტემით გაშიფროს ქართული ჰემატრია ვერ გაშიფრავს სანამ ქართული ამბანი არ გამოჩნდებოდა ამიტომ ქართველები ფარავდნენ ამას და ბოლო პერიოდამდე დაფარული იყო ამიტომაც 19-ის დაფარვა მაგალითად ეგვიპტეში ყველა ცის ღმერთიდან ხელიდან გამოდის სხივები და სხივების რაოდენობა 19-ია რას ლაპარაკობთ ეს? არ ვიცოდინ. ეს 19 არის? დიახ. ძალიან მორგმებს. ამიტომ კეთდება მთაში ხინკალი 19-ნა უჭიანი. ხოლო ხინკალაკუც რო ეძახიან მთაში იმას 19 წერტილი აქვს თავზე. და მოკლედ მე ეს მითოლოგებიდან მითოლოგიური და განათლებული ადამიანებიდან ვიცი ბატონი ავთანდილა ბერძეულიდან რომ 19 განსაკუთრებულად შენახული ინფორმაცია იყო. ესე იგი, COVID-19, მზის 19, დიახ, ბორჯღალო, ყველაფერი მზეს უკავშირდება. კორონა და ამაზე დაგნობით მე დავწერე, რომ მზესთან უნდა იყოს დაკავშირებული საბოლოოდ მისგან განკურნება ალბათ მეთქი და შეიძლება დათმობას უკავშირდებოდეს მეთქი. ვიხუმრე რა თქმა უნდა. მოგლეთ ყოველ შემთხვევაში პროცესი როგორ ჩანს რაღაც გაცილებით დიდ მასშტაბში გადადის ვიდრე ჩვენ წარმოგვედგინა დასაწყისში. თქვენ ნახეთ რომ თითქმის მთელი მსოფლიო მოიცვა და დედამიწა მოიცვა. შეწყდა სპორტული თამაშობები რაღაცები და გაჩნდა დაუცველობის განცდა. კი. მართლა რომ სერიოზული საფრთხე დაემუქროს დედამიწას, თურმე როგორი უმწეოები ყოფილვართ. და ამ დროს გაჩნდა ღმერთისკენ გახევდვის მოთხოვნილება. კი, იძულებული ხარ გაიხედო. და რომ არ გჯეროდეს და არ წამდეს,
ისეთი ჭიხია, ისეთი მოულოდნელი რამ მოხდა, რომ მთელი მსოფლიო გაჩერდა. მთელი მსოფლიო ყველაფერი გაჩერდა. რა უნდა მომხდარიყო? პატარა ვირუსი შემოვიდა, ხო? ადამიანი, რომელიც ბაქიბუქობდა, სულ აი მეპატრონეა დედამიწის და მისწვეთს, თურმე ვერაფერსაც ვერ წვეთს. პატარა ვირუსი შემოვიდა და ყველა დაიმალა. ხო, და ამ ვირუსზე ჯერ კიდევ ყველაფერი არ არის ცნობილი და მე როდის დამთავრდება და როდის მორჩება ეს ყველაფერი. არავინ იცით, ხო? ხო, არავინ იცით და თურმე მსოფლიო მეცნიერები ასე უმწეოები არიან და ამიტომაც დაწერა ერთმა უცხოელმა ჟურნალისტმა რომ მეცნიერმა უფრო სწორად რომ თქვენო მილიონებს უხთითო და ფეხბურთელებსო და მეცნიერებს კაპიკებზე ამუშავებთო და ამიტომაც არის ასეთი მდგომარეობა. რა თქმა უნდა ჩავთვალოთ რომ ეს ყველაფერი მხოლოდ მოსინჯვა იყო, მაგრამ თუ მისტიციზმს ისევ დაუბრუნდებით, ის რაცაც ჰემატრიის გაშიფრა ქვია ბიბლიურ ლიტერატურაში და ვეფხისტყაოსანში აღწერილია და ამას ქვია მეორედ მოსვლის ჯამი. პატრიარქმა ცილაპარაკა ამ თემაზე, მაგრამ როგორ არის, როგორ გამოვლინდება, ამაზე რა თქმა უნდა ჩვენ არ შეგვიძლია დღეს ვთქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჰემატრია რო გაიშიფრა, ეს უკვე ცხადია და ქართული ჰემატრია და მისი სათავეები აღდგა. ამდენად რაღაც ამის ნიშანი უნდა ყოფილიყო და კაცობრიობას ეს უმწეობის გაცდა და ღმერთის მოთხოვნილება ღმერთის არსებობაზე უნდა გაჩენოდა და ეს გაჩნდა. ეხლა კიდე ერთი თემა მინდა შემოვიტანო ბატონო ბუბა. პირველი 666 ეს არის შუმერულ თიხის ფირფიტაზე იკითხება სადღაც მესამე 1000 წლეულში. სამი ღმერთის რიცხვების ჯამია გამოყვანილი. სამიო ხორციელი ღმერთია და ჯამი არის 666 და იქვე მინაწერია აქ სიბრძნეა. რა უნდა ყოფილიყო 666 სიბრძნე ძველი წელზაღრიცხვის მესამე 1000 წლეულში სრულად გაუგებარია. მაგრამ იგივე ფრაზა ბიბლიაშიც არის გადატანილი. 666 რო წერია, ბევრ ვარიანტში ჩხილში წერია აქ სიბრძნეა. ბიბლიის გარკვეულ ვარიანტებში. გარკვეულ ვარიანტებში რედაქციებში. ჩვენსაში არ არის. ხო, ზოგიერთ თარგმანში არის, ზოგიერთში არა, მე ქართულში წამიკითხავს. მართლა? დიახ. და რა უნდა ყოფილიყო? ეს არ არის სატანის ციფრი? ეს იბერიულ სინამდვილეში ეს იყო ადამიან ღმერთის რიცხვი. და მერე სატანის რიცხვი გახდა იოანე ღვთისმეტყველის ნაშრომის მერე, უფრო სწორად გახდა მხეცის რიცხვი და იმ ხეცზეც გეტყვით მერე საინტერესო რამეს. იმ ხეცს, რომელიც ამოდის წყლიდან, 7 თავი და 10 რქა აქვს. და შუბზე აწერია ბაბილონი მიწიერ სიბილწელთა დედა. ხო. იოანესთან ასეა. კი, ასეა. და რა არის 7 და რა არის 10? მე წეღან ბევრი გელაპარაკე თქვენ 28-ზე და 45-ზე, რომელიც ბაბილონ თიხის ფირფიტებზე იკითხება და კაბალას რიცხვი არის. და წინა გადაცემაში ისიც თქვი რომ ქართველები იყენებდნენ თვლის ორ სისტემას, 7-ობიც და 10-ობიც. ხო, ამოვიდა ხეცი, რომელიც ამოვიდა ბაბილონი მიწიერ სიბილწელთა დედა, მას 7 თავი ჰქონდა და 10 რქა. 7 რა არის? 7-დღიანი კვირეებია კალენდარში, თვარის კალენდარში. 10-დღიანი კვირეებია მზის კალენდარში. ეხლა როგორ უკავშირდება გარდა ამისა, არსებობდა 7-ობითი თვლა და არსებობდა 10-ობითი. 10-ობითი, რომელსაც ვიყენებთ. 7-ობითი როგორ არის? 6-ის მერე 7 კი არ იწერება, 7 ციფრი არ არსებობს 7-ობით თვლაში. იწერება როგორც 10. 7 ეს არის როგორც 10. 8 ეს არის როგორც 11 და ასე შემდეგ. როგორ? ესე 6 დავწერე.
7 რომ მინდა დავწერო უკვე 7-10. რატო? 8 შვიდობითია, უმაღლესი 7. მოკლედ, ეს ორი სისტემა, თვლის ორი სისტემა, ორი კალენდარი ერთმანეთს დაეჯახა. არიელები და თვარის თაყვანისმცემლები ერთმანეთს დაეჯახა და შეიქმნა სერიოზული პრობლემა მშვიდობას. ამიტომ უნდა მოძებნილიყო სამშვიდობო გადაწყვეტილება და მოძებნილი იქნა ის, რაზეც ჩვენ წინა გადაცემაში ვილაპარაკეთ, რომ აღებული იქნა მზის კალენდარი და დაადეს თვარის შვიდღიანი კვირეები. ერთიდან შვიდამდე ყველა რიცხვის ჯამი არის 28, ერთიდან 10-მდე ყველა რიცხვის ჯამი არის 55. აი იმ ხეთს, რომელიც ამოდის წლიდან და რომელსაც 666 ქვია, 7 თავი ქონდა და 10 რკა და ეს ერთი იძლევა კაბალას ერთ რიცხვს, მეორე კაბალას მეორე რიცხვს, ამიტომ ეს უპირისპირდება კაბალას, ამიტომ ის უპირისპირდება იმ ცოდნას, იმ კაბალისტურ ცოდნას, რომელიც იქამდე მზის და მთვარის თაყვანისმცემას, რომელიც იქამდე არსებობდა და ეს ინფორმაცია ჩადებულია ყველაფერში, მაგრამ ის უპირისპირდება მზესაცაც, მთვარეს, ემბაზის რიცხვებიც იგივეა, სადაც განწმენდა ხდებოდა. მოკლედ, ეს ყველაფერი ქრისტემდელი ცოდნა და ქრისტიანობაში ისე იქნა შემოტანილი, როგორც იქნა 666-ზე, თქვენიცით, როგორც წერია ბიბლიაში, მაგრამ ახლა მე თქვენ წაგიკითხავთ ერთ კუპლეტს თქმულებიდან ამირანი. საყამაროსა კაბასა 7 დღე უნდა მზიანი, 7 კვირეული საპონი, 17 კოკა წყლიანი. ეს დაწერილი არის, როგორც ქართველი ენათმეცნიერები და ისტორიკოსები გვეუბნებიან, ძველი წელთაღრიცხვის 1500 წელს. როგორც მინიმუმი, მე ასე ვიცი, უფრო ადრე კიდე. ხო, ეს მინიმუმ მანდარი მისი შექმნის თარიღი. როგორ თარგმნა ეს საბჭოთა ენათმეცნიერებამ, რომ ყამარს დიდი კაბა ეცვა, იმდენად დიდი, რომ მას 7 კვირე რეცხვა ჭირდებოდა განბანა და მერე 7 დღე გაშრობა. ამარი ამირანის დედა. ამირანის სატრფო. სატრფო. ხო, სატრფო. დედა რეაი. ხო. სატრფო. და ეხლა როგორ არის რეალობაში რა არის? კაბა საყამარო ყამარი ჯერ ერთი, ყამარი მარტო ქალის სახელი არ არის. ყამარი მთვარის სახელიც არის ქართულ დიალექტებში და ასევე არის მცირე აზიაში შემორჩენილი ყამარი მთვარია. ხოლო კაბაზე ვილაპარაკეთ, კაბა თავდაპირველი ფორმაა კაბალასი. კი. ესე იგი, გამოდის რომ მთვარის თაყვანისმცემას საყამაროსა კაბასა 7 დღე უნდა მზიანი ცოტა თავი დავანებოთ, ცოტა ხნით 7 კვირეული საპონი, 17 კოკა წყლიანი. 7 კვირა 59 დღე წყლის რაღაც პროცედურები უნდა იქნას, რომელიც გამბანას უკავშირდება. ეს რა არის ქრისტიანობაში? 59 დღე განწმენდა. მარხვა, დიდი მარხვა. მაშინ რა არის 7 დღე უნდა მზიანი? ეს ისა დიდი მარხვის მერე წყინვალი 7-ეული რომოდის. ამდენად ჩვენ ძველი წელთაღრიცხვის 1500 წელს გვაქვს ფრაზა, რომლითაც მერე, რომელიც გადმოტანილი იქნა ქრისტიანობაში და დიდი მარხვა იქნა შემოღებული. ამდენად 17 რა არის? 17. ხო, ეს 17 უკავშირდება ის მზის კალენდარს და ძალიან შორს აგვიყვანს მაგას საუბარი, მაგრამ იმ ელის ხემატრია ეს 17-ია, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკეთ. მოკლედ ელის ემატრე არის 17, ხო? კი, მე5-ია, მე12 და ჯამი 17. და მოკლედ ეს ყველაფერი, ესე იგი, ქრისტემდელი ქრისტიანობის იმპულსები, კაცობრიობას ხომ ქონდა და ხო ამაზე წერენ მეცნიერები, რომ სანამ ქრისტე მოვიდო და ყველაფერი სულიერად მზად იყო, აი სწორედ ის სულიერი ველი იბერიულ სივრცეში გახდათ
მომზადებული და სწორედ ამიტომ ბიბლია გარკვეულად დაუპირისპირდა ძველ აღთქმას, დაუპირისპირდა იმას, იმიტომ რომ ყველაფერი ძველი ცოდნა დამარხეს და წამოვიდა ახალი ცოდნა, რომელსაც მოყვა ახალი რელიგია. ამდენად ქრისტეს მოსვლიდან ვიდრე დღესამდე სწორედ ამას ნიშნავს. აი ეს ერთი თემა, რომელიც თქვენთან მინდოდა განმეხილა. და მეორე, თუნებას მომცემთ, ჩვენ როდი შეიქმნა ამბანი გადავიტანოთ შემდეგისთვის, იმ ვეფხისტყაოსანს მივაბად და იღლეჯობია, 666-ან დაკავშირებული, ჩვენ დავიწყეთ ეს თემა და არ გვითქვია. 666-ში პირველი წერია შუმერულ თიხის პირპიტაზე. აქ სიბზნია. ამის შემდეგ მოდის და ჩვენ გვაქვს პრომეთე, რომელიც ბერძნულ ლიტერატურაში და ცნობილია, შემორჩენილია და მისი რიცხვი 666-ია. პრომეთესი? პრომეთესი. ბერძნულ გემატრიაში ეს 666-ია და ეს გარკვეული. ბერძნებს თავისი ემატრიით პრომეთე გამოვიდა. 666 და ბერძნები ამაზე წერენ და ეს არის ღმერთის უჩი, ღმერთი, რომელსაც ახალი წესრიგ მოაქვს და აქედან მისი რიცხვი 666. იმიტომ არის მიჯაჭვული. კი ბატონო. და იგი ტიტანია. ტიტანია, ანუ ღმერთებამდელი ღმერთი. ხო, ზევსამდელი ღმერთი. კი ბატონო, ტიტანია და საერთოდ ეს ყველაფერი ატლანტიდას უკავშირდება და 666-ია ტიტანის რიცხვით 666 გახლავთ. ეხლა წინა გადაცემის დროს ჩვენ დავადასტურეთ, რომ 999 ქართული ამბანური სისტემით არის უმაღლესი ღმერთის რიცხვი ჩვენთან 999, ხოლო ადამიან ღმერთი, რომელიც დალიდან წარმოიშვა, 1/3 კაცი იყო იგი და 2/3 ღმერთი. ხო. 1/3 სამი თვე დედის ფაშში იყო და 6 თვე ხარის და დეკეულის ფაშში ღმერთად მაღლდებოდა. მაშინ თუ კი 999 ჩვენი უმაღლესი ღმერთის რიცხვია, მისი 2/3 რამდენი გამოდის? 666. ესე იგი ამირანის რიცხვიც 666-ია. ახლა გილგამეშზე ვთქვათ, გილგამეში იგივე ფორმულა გამოყენებულია. 2/3 ღმერთი იყო იგი, 1/3 კაც. 888 ებრაული გემატრიით არის ღმერთის რიცხვი და 888-ის 2/3 არ არსებობს, პერიოდულია, წილადია. მაშინ იგიც ისიც შუმერული რადგან არის, ისიც მისი ღმერთიც უმაღლესი რიცხვით 999 ყოფილა. ესე იგი მისი 2/3-იც 666-ია. ესე იგი ჩვენ გვაქვს ადამიან ღმერთების ცნება, რომელსაც რიცხვი ქონდა 666. და ძალიან მოეწონა ტიტანების შექმნილი კულტურა და საერთოდ ტიტანური შრომა, თქვენიცით რა არის, როგორი განმარტება ქონდა, საოცრება, საოცრად კარგი ესეთი განმარტება აქვს. და ასეც მიიღო ბერძნულმა სამყარო. მაგრამ რაღაც ეტაპის მერე მათ ეს ყველაფერი გადაამუშავეს და როცა აითვისეს, მერე აღარ დაჭირდათ არაფერში ეს ტიტანები და ჩააგდეს ტარტაროზებთან და დამარხეს მიწაში. ხომ ცნობილია ასე? კი, როგორ არა, ახალმაღმე ოლიმპიელებმა. ხო, ოლიმპიელებმა დამარხეს და მოკლედ ეს ყველაფერი ის, რომ ბერძნულმა კულტურამ მთლიანად აირთვისა წინა ბერძნული მოსახლეობის კულტურა და საბოლოოდ მის დამარხვას შეეცადა. ხო, რა თქმა უნდა, გადააქცია დემონებად. მედუზა მაგალითად, სილამაზის. შეგვიძლია რომ ვთქვათ ისიც, რომ იუდიან ქრისტიანი იყო იოანე ღვთისმეტყველი, ბერძენი იყო წარმოშობით და მისვისაც ის 666-ი ამიტომაც გახდა მიუღებელი და მისვისაც შესაძლებელი. ბერძენი იყო? ბერძენი იყო. თუ გალილეველი იყო? ხო, მოკლედ იქ წარმოშობასთან დაკავშირებით გაუგებრობებია, შეკითხებია და ისევე როგორც ბევრ ამეში იგი პირდაპირ არ მონაწილეობს, დიაკვანს აწერინებს, ასევე არის, მაგრამ ცოტა გვერდზე დგას. ხო.
თუმცა ერთადერთი დარჩა მოწაფეებიდან რომელიც ერთადერთი რომელიც ზუსტი ინფორმაციაა ეს არ გაიქცა ყოველ შემთხვევაში მისი ამ ფონზე რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს მისი კეთილგანწყობა იბერიული სამყაროსადმი ჩანს ჩანს ხო მაგრამ საინტერესოა ხო მაგრამ თავი დავანებოთ ამას ეს მაინც საკრალური საიდუმლოებებია და ამის შემდეგ ბაბილონის ეთემენანკი ვახსენე მე თუ გავსოთ წინა გადაცემაში რომ ბაბილონის გოდოლი არსებობდა რომელიც ბაბილონში იყო რომელიც დაანგრიეს მე-19 საუკუნეში მაგრამ ჩაიხაზა ერთმა ინგლისელმა მეცნიერმა მისი ზომები ჩაისხაზა ხო მისი პირველი სართული იყო 33 მეტრი მეორე 18 მეტრი მერე 6 6 6 15 15 6 და 3 მოკლედ პირველი თუ 33-ია სართულის სიმაღლე და მეორე 18 ჯამი 51 გამოდის აშენებულ ბაბილონზე ეს იყო ეს ნახაჩი არის ეგრე ხო ნახაჩი ზომებია ეს აზომა და ჩაიხაზა და ეს იყო ის ბაბილონის გოდოლი რომელიც საფუძვლად დაედო ბიბლიურ ბაბილონის გოდოლის ამბავს მოახცია მე-19 საუკუნემდე და მერე დაანგრიეს. მე-19 საუკუნეში გზა გაიყვანეს იქ და დაანგრიეს. რატომ ახლა გარკვეულად ბევრ წყალქვეშა დინებას უნდა დაკავშიროს? ხო, ეჭები ჩთება რა თქმა უნდა. პირველი ორი სართულის ჯამი 51-ია. 9-ე სართულის ჯამი 99-ია. მას ჰქონდა 365 კიბე. მასზე წელიწადში ერთხელ 20 ივლისს ადიოდნენ და ამბობდნენ ერთ-ერთხელ სიტყვას L უმაღლესი ღმერთის სახელს. მისი ფარული რიცხვების სართულების რო დავაჯამოთ 999-ია. საოცარი ნაგებობა იყო. ბაბილონის გოდოლის საოცარი და მიაქციეთ ყურადღება მესამე, მეოთხე და მეხუთე სართული. 6 6 6 666. სართულების ჯამი პირდაპირ წერია 666 იყო ბაბილონის გოდოლიო. ესე იგი ბაბილონის გოდოლის მშენებლები ხემატრიულ ენაზე ლაპარაკობდნენ, მაგრამ ეს ხემატრიული ენა არ იყო ბერძნული და ებრაული ხემატრიის. ეს იყო ქართული ხემატრიის ენა. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ, რომ ის ვინც ეს ყველაფერი გაამხილა საქართველოში, მისი რიცხვიც იგივეა. ფარნავაზი. სიტყვა ფარნავაზის სემატრია პირდაპირ მნიშვნელობით არის 666. ფარნავაზის სახელი შემოგვინახა ლეონტი როველმა. ამიტომ ყველაფერი შეიძლება ეპატიოს, რადგან ეს ინფორმაცია მოიტანა. შეიძლება არ იცოდა თვითონ. დიახ. ფუ 500 A1 R 100 ну 50 და ამ შემდეგ შეკრიბავ და მიიღებთ 666 ეს 666 ალიკოცინცაძე არ მიუღია ეს ბატონმა თამაჩხენკელმა მიიღო 666ა მაგრამ 666ა თვლიშვიდობით სისტემაში მისი ბიძის სამარის სახელი სამარმა გაამეფა ის ფაქტობრივად და სამარს 342-ა თუ დააჯამებთ ნახავთ და შვიდობით სისტემაში 342 ჩაიწერება როგორც 666. ზუსტად ის არის რაც ეს ყველაფერი ცოდნა. სამდენი დამთხევა არ შეიძლება იყოს. ეს ყველაფერი მოდიოდა მზის კალენდრიდან რომელიც ეგვიპტეში იყო გამოყენებული მას ქვია მზის დიაგონალური კალენდრები იგი დატანილი იყო ყველა ფარაონის, ძირითადი ფარაონის სარკოფაგზე. ერთ მხარეს 18 დიაგონალური ხაზი, მეორე მხარეს 18 დიაგონალური ხაზი. ეს რომ ზის კალენდარია, ეს ცნობილია რომ ამიტომ საკრალური და განსაკუთრებული იყო. და ეს შემორჩენილია ძველი წელთაღრიცხვის 2200 წელს. ეს არსებობს. ეხლა წრეზე კი არ ალაგებდნენ, ან ერთ რიგში კი არ ალაგებდნენ. ასე უნდა ყოფილიყო 18 და 18. რატომ? იმიტომ რომ ჯამში 36-ია.
ერთიდან 36-მდე ყველა რიცხვის ჯამი არის 666 ადამიან ღმერთის რიცხვი, ხოლო 18 და 18 რომ არის დალაგებული, ერთიდან 18-მდე 171-ია და რადგან ორი გვაქვს 342-ია, ისევ 666 მხოლოდ თვლის შვიდობით სისტემაში. მთელი ეს სქემა, როგორც ფარაონების განხრთობის სქემა, იყო გამოყენებული ფარაონების სარკოფაგებზე. იბერიელები იქ მივიდნენ და მათ მიუტანეს, ეცოდნენ და ჩვენ იოდან გამომდინარე ეს წინა ლექციაზე ვთქვით. ესე იგი, რასაც თქვენ ამბობთ, აბსოლუტურად ემთხვევა ერთი ებრაელი შესანიშნავი ლინგვისტი არის მოსენკისი, იური მოსენკისი, რომელიც ამბობს, რომ ეგვიპტეში ცოდნა შეიტანა ორმა ღმერთმა, ოსირისმა და ჯეხუთიმ, რომლებიც იყვნენ ადამიანები სინამდვილეში, ძლიერ ტიტანები იყვნენო. იყვნენ ქართველ პირდაპირ წერს გრუზინსკი ისტოკი. რუსულად წერს პირდაპირ. დიდებული. გრუზინსკი ისტოკი დრევნი გრეჩისკი ცივილიზაცია. აი ეს სტატიები ძალიან ბევრს ლაპარაკობენ და ახლა რასაც თქვენ ამბობთ რა, იმას ემთხვევა აბსოლუტურად. გამოვიდა წიგნი 2014 წელს ზურაბ კაცელაშვილის, ქართველი ჟურნალისტი, რომელიც წავიდა საზღვარგარეთ და ესპანეთში ცხოვრობს. ზენარელი ქალდეველ ქართველები. სადაც ეს ინფორმაცია, რომელიც მე ვთქვი, ბაბილონის გოდოლთან დაკავშირებით, რიცხვება თუ წერია, ყველაფერი აჭად, მაგრამ მან არ იცის ხემატრია და ამას არ აკეთებს. და ეს ინფორმაცია მიუწვდება ხელი და უამრავი საინტერესო ინფორმაცია მოგვცა ამასთან დაკავშირებით და არ იცის რას წერს. ეს აღწერა და ხემატრი არ იყო ჯერ გასული. ხო, ხემატრი არ იყო გასული. მაგრამ იძლევა ინფორმაციას ძალიან მნიშვნელოვანს, რომ ესო საზოგადოებრივ წყაროებში ცნობილია, ბერძნული წყაროებიდან, რომ როცა მეფე არტაგი პომპეუსი რო შემოვიდა, მეფე არტაგმა მიათვა მას ზღვენი, ოქროს სავარძელი, მაგიდა და ტახტი. რომ თავი დაენებებია. ეს ოქროს, მაგიდა და ტახტი წამოღებული იყო იმ ბაბილონის გოდოლიდან, რომლის ბოლო სართულზე იყო კოშკი აშენებული და მასში ადამიან ღმერთი, რომელიც ამას აევლიდა, ეს უფლისწული იყო ან მეფე იყო ან უმაღლესი ქურუმი, ხვდებოდა ღმერთს. იქ ელაგა ოქროს ტახტი და ეს ყველაფერი დღეს არტეფაქტით არის დამტკიცებული. ამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბაბილონის გოდოლის მშენებლები ლაპარაკობდნენ ხემატრიულ ენაზე, მაგრამ ეს ხემატრიული ენა იყო მხოლოდ იბერიული ხემატრიდან გამომდინარე ენა, რომელიც გადაიტანეს სამშენებლო კონსტრუქციებში და ელემენტებში და შემდეგ ვიღაცამ 10 საუკუნის საქართველოში ლეონტიმ როველმა ჩაწერა რა ფარნავაზი და სამარის სახელი, ფაქტობრივად გათქვა ის საიდუმლო, რომ ის ხალხი, ვინც იყო ფარნავაზი და ვინც ფარნავაზის სახელით და სამარის სახელით იყო ცნობილი, იყვნენ ისინი, ვინც ბაბილონის გოდოლის მშენებელთა ენა საქართველოში გაამხილა. ეხლა რაც გითხარით, ბატონო ბუბა, ეს რომ სიმართლეთ აღიაროს სოფლიო, ამას დრო უნდა აუცილებლად, ამას ნობელის პრემია არის დაწესებული ბაბილონის გოდოლის მშენებელთა ენაზე, ვინც ამოხსნის. მეგობრებო, შეიძლება ბატონმა ალეკო ცინცაძე მიიღოს ნობელის პრემია. მაგამდე ვერ მივახცევთ, მაგრამ მაგრამ მე ეჭვიც არ მეპარება, რომ ეს სიმართლეა, რაც ითქვა. ამდენად დღეს ჩვენ გვაქვს ყველა საფუძველი, კიდევ ერთხელ გამიმეორებთ, უდიდესი ცივილიზაციის შვილები ვართ. ადამიან ღმერთებად თვლიდნენ ქართველები თავს და ამ ბერძნებიც ასე თვლიდნენ. კი ბატონო. ქართველებზე, კოლხიდაზე, იბერიეზე წერდნენ როგორც აღმატებულ ხალხზე, ქვეყანაზე. ცივილიზაციის უმაღლეს დონეზე. ჩვენ არ გვესმის ესა, დავიწყებული გვაქვს და რენესანსი არის საჭირო საქართველოსი, ქართველებში და ქართველების სულში. ამას აკეთებს ძალიან კარგად ბატონი ალიკო. არაჩვეულებრივი ადამიანია. მადლობა გადაუხადოთ ამ წინვალე ლექციისთვის. ამოუწურავია მისი ცოდნა
ამოუწურავია ის თემა, რომელსაც ისახება და აუცილებლად უნდა შეხვდეთ ჩვენ კიდე, იმიტომ რომ მან ჰემატრიულად დაინახა ვეფხისტყაოსანი და ეს ჩვენი საუნჯე ვეფხისტყაოსანი ჩვენს მიერ იქნება კიდე ერთხელ ახმული ძალიან საინტერესო კუთხით. კარგად ზანდებოდეთ ბატონო ალიკო, დავამთავროთ ეს გადაცემა ამჯერად, მაგრამ არ ვამთავროთ, ჩვენ კიდე შევხვდებით ერთმანეთს.